მოგესალმებით. პროგრამა GeoGebra-ში გავაკეთოთ გასაშლელი ხიდი. ამისათვის დამჭირდება 3D გრაფიკა და გრაფიკა 2. პირობითად ავიღოთ ორი წერტილი, რომელთა შორისაც ვაპირებთ ხიდის გაკეთებას. ეს იყოს X ხერხზე ორი წერტილი და ჩვენი გასაშლელი ხიდი ავიღოთ წესიერი 6 კუთხედი. Და ამისათვის დამჭირდება, რომ AB დავყოთ 6 ტოლ ნაწილად. ჩვენ შეგვიძლია, რომ პირდაპირ 1-6 ნაწილი დავამატოთ A წერტილს, AB-ს. ამიტომ A წერტილს მოდი მე დავამატებ. B მინუს ას მეექვსედი და ასეთერად ავიღეთ C წერტილი. ხიდის სიგანეც პირობითად ავიღოთ 2 ერთეული. ამიტომ მე A წერტილიდან Y ერთეულის მიმართულებით გადავდებ 2 ერთეულის ტოლ წერტილს და ასევე C წერტილთან. ესე ია წერტილს დავამატოთ, წერტილი 0, 2, 0. 0, 2, 0. იმიღეთ D წერტილი და ასევე C წერტილიდან ამასაც დავამატოთ, 0, 2, 0. და მივიღეთ E წერტილი. მოდი შევადგინოთ მართკუთხედი და სახატა არეზე, ამ შემთხვევაში გრაფიკა 2 მაქვს აღებული, რომ არ გამოჩნდეს XY სიბრტყეზე აღებული მართკუთხედი და სხვა ობიექტები. ამიტომ შემოვიღე გრაფიკა 2 და აქ შემოვიტანო სრიალა კუთხე, რომელიც იცვლება, რადგან წესიერ 6 კუთხედს აქვს 120 გრადუსიანი კუთხე, 120 გრადუსიდან 180 გრადუსამდე. ჩავთოთ 3D გრაფიკაში წრფის გარშემო სივრცეში მობრუნება. Та моди ჩვენი მართკუთხედი მოვაბრუნოთ CE მონაკვეთის გარშემო, გვერდის გარშემო. Ამ შემთხვევაში ალფა კუთხით. Alt 10 დავწეროთ ალფა. Საათის ისრის მიმართულებით. Აი როგორც ხედავთ მოტრიალდან. Მაგრამ ჩვენ დაგჭირდება ასევე რომ ადე მონაკვეთიც რომ მოვაბრუნოთ. ამიტომ ადე მონაკვეთსაც მოვაბრუნებთ CS გარშემო. იგივე ალფა კუთხით საათის ისრის მიმართულებით. მიღებული მართკუთხედი კვლავ მოვაბრუნოთ. ამ შემთხვევაში იქნება აშტრიხ დეშტრიხის გარშემო. აი მოვაბრუნოთ ისევ ალფა კუთხით საათის ისრის მიმართულებით. მოეთხობა ის წერტილი მოტრიალდან. ქუერთი შტრიხი რომ მოვაბრუნოთ ალფა კუთხით. ალფა შეგიძლია აქედან გამოვიძახოთ საათის ისრის მიმართულებით. ასევე შეგვეძლო იგივე წესით მოგვებრუნდებინა ეს მონაკვეთი. ისევ ალფა კუთხით
და ასე გამიმეოროთ 6 ჯერ. მიღებული მოვატრიალოთ ახალი მონაკვეთის გარშემო. ალფა კუთხით. ასევე მონაკვეთიც მოვაბრუნოთ. ისევ ალფა კუთხით. კვლავ მოვაბრუნოთ. ესეთ კუთხედი მიღებული A2 შტრიხ D2 შტრიხის გარშემო. კვლავ ალფა კუთხით. ასევე მონაკვეთიც რომ მოვაბრუნოთ. საათის ისრის მიმართულებით. ალფა და კვლავ მიღებული კუთხედი მოვაბრუნოთ ახალი მონაკვეთის გარშემო. ალფა კუთხით, საათის ისრის მიმართულებით. და მოდი ვნახოთ რა გამოგვივა. ახლა როგორი შეიძლება ჩვენი ხიდი. ესე იგი, ცლება 180-მდე ალფა. თქვა, რომ ჩვენ შეგვეძლო ეს ბოლო მონაკვეთიც რომ მოგვებრუნებინა. ჩავრთოთ მობრუნება. აი, ბოლოს წინა მონაკვეთი მოვაბრუნოთ იგივე ალფა კუთხით, საათის ისრის მიმართულებით. ალფა. ეს აღჭირდება, რომ მოაჯირები გავუკეთოთ მე. ნუ ესე იგი, როცა იცვლება ჩვენი ალფა, ჩვენი ხიდიც გაიშლება. მე თქვა, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ხიდი გავაფერადოთ სასურველ ფერში. როგორი ფერიც გვინდა. და თქვა, რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ აქ ვიზუალური სტილის კოპირება და აი ეს ჩვენი მართკუთხედის ფორმის რო გავხადოთ ყველა ჩვენი მართკუთხედები. მოდი ახლა ჩვენ გავაკეთოთ მოაჯირები, რომელსაც შეიძლება ქონდეს წესიერი სამკუთხედის ფორმა. და ეს წერტილები მოდი ავიღებ მე აქ წესიერ მრავალკუთხედს. მოდი AC-ზე ავიღოთ წესიერი სამკუთხედი. მაგრამ ამ სამკუთხედს აიღებს XY სიბრტყეზე და შეგვიძლია, თქმა უნდა, ეს ჩვენ დავარედაქტიროთ. და აქ მიუთითოთ რომელ სიბრტყეში ავიღოთ. ამიტომ ჩვენ გავავლოთ, მოდი თავდაპირველად სიბრტყე, რომელიც Z ღერძზე გადის მართობულად. ან აქ შეიძლება აგვეღო XOZ სიბრტყე. მოდი მოვსინჯოთ. XOZ სიბრტყე. ანუ ასეთი ვერ აიღო. მაგრამ შეგვიძლია რომ ეს სიბრტყე გავაკეთოთ და იმის მიმართ ავსახოთ. ესე იგი, ავიღოთ სიბრტყე Y-ი ტოლია ნული. აი ეს სიბრტყე ავიღოთ და ამ სიბრტყეს დაარქვა სახელად P. და მოდი ახლა დავარედაქტირებ ჩემ სამკუთხედს AC-ზე 3 და ჩავწეროთ სიბრტყე P.
აი ეს ჩვენი ის აიღო. აი ეს სიბრტყე ჩვენ შეიძლება დავამალოთ. ანალოგიური სამკუთხედი ავიღოთ, მოდი. წესიერი სამკუთხედი ავიღოთ. CA'-ზე. Да, мере ისე დავარედაქტირებ. დავარედაქტირებთ ეს პოლი 2 და XY სიბრტყეზე კი არა და ავიღოთ P სიბრტყეზე. Аналогиურად ავიღოთ შემდეგი წესიერი სამკუთხედი და დავარედაქტირებ ამასაც. Вместо сипос, ара xy сипт пезе, ара мет p сипт пезе. Игиве принципи. Сами. Тава редактинеп. Ну, шегвезло хелит так вецери, я специально ваше тани смельши. Циркулава вигеп цесир самкутхец да мере дава редактиреп нацлад xy сибтқеса авигеп эс сибтқес ай шемдеги цесири самкутхеди. Да, если рой ос пессипт пез. Зероца альфа и цлеба. Зерагаца растора там и гад цертили. Зеша савами сад. Арга могу и вита. Эсбе цертили. Схва цертили. Амас цаушли. Уфросторат. Петертилзе киарунда агвего, арамедунда агвего, асам штрихсе. Амитом дава редактирот, моди ес поло, маткут хеди, да, и петертилзе киаравис, сарис, асам штрихсе. Ану ас, гаукетот, сами штрихи. Ай, чо лебрю гакетта. Ай, асе, мой шлеба. Кайшлеба мой хучева. Тхаум да эс церти леби, чон шегвидзлия, шева эртот монак ветебит. Эпидан жемде, жедан хашамде, хашидан имде, да асэ шемдик. Эй, меорем харес, чуен шегвидзлия, авигот сибртке, да, усахот им сибртес мимарт. Швацертили икнебо да эртши, амито игреки толия эрти сибртке ру авиго. Ак графика оршики ярун да авигот, эс арамет, самде графикаши. Ану самде графикаши унда и пошчанскапе муни, греки толия эртис, авимарта эс сибтке, да ям сибткис мимарт, моди аусахот, эс чуэни самкутхедеби да монакотиби. Ану чаурто так сибткис мимарт асахва, эс самкутхеди аусахот ам сибткис мимарт, меоре самкутхеди аусахот ам сибткис мимарт, да асэ шемдек. Ас я усахот квела сам кутхедеби. Асеве монаквитебиц.
მოცემული სიბრტყე შეგვიძლია ჩვენ დავუმალოთ. აქ მე მგონი მარტო მონაკვეთი სიმეტრიული აგვიგია ერთ ადგილას. მოდი ეს მონაკვეთი წავშალოთ. Да, сам кутхеди симметриуми. Тобем гони гавами, да. Зай альпа срия лакетемс. Хидис такет с вас. Ромер сацакут эсири экс кутхедис форма. Да, шегизлият кашалот. Ах, что шегизлият, рад хвал, да, эсцерти леви, да, зедмет на целеби. Таумалот. Да, шегизлият, ах, симати висатвис. Маркутха параллелепедия, вигот, на пиревис на целот. Ай, магали тогда камеры пьем. Пецертили дан. А вот. Если мы экседи, а минус пес. Есть что я говорю, но сам ты графикаши. Та беда, эльцертилзе чадис хоес хиди. А себе я дать эльцертилзе, а вот раз. Марткутха параллелей педеби ромикос. Вот снапи реби. Машина сетная, мовик цет, сеги абцисайкос ацертилис. Цертиляви вот асети. Икси ацертилис арацарис моглет. Ординаты яви вот минус экси. Да, зети икос нули. Агенем цертили авиге. Вообще сам вам исад игиве принципе тави вот c цертили ствис. Х сиром икос c цертили с. Минус x си координаты да нули. Абсаха вам асахламе симметрии улад. X хельцис мимарт, вагарвиц валот. Хельцули симметрия, M да L цертилебис симметрии ули ровна ход. Тая мотх цертилзе, а вагот, вагарвут хети. Там увахтинот, призванде форми реба. Если чартот призван деформируется, то есть марткут хеди, а рад симаглес мюцем, армия прибудет стадия битвы мартулебас, так и мы тромали вот.
ჩვენ გამოგვივიდა რაღაცა პრიზმა. ეს პრიზმა, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება გავაფერადოთ. ასეთნაირად გავაკეთოთ მეორე ნაპირზე. მეორე ნაპირი LB-ზე ვავიღოთ, ესე იგი წერტილიდან იგივე პრინციპით ავიღებ. ამ შეიძლება თუ სიმეტრიულად არის წერტილები, შეიძლება პირდაპირ აი ამ პრიზმის სიმეტრიული ანასახით ვნახოთ. ზეი წერტილს დავამატოთ, მოდი, იგივე პრინციპით, როგორც წეღან, უფრო სწორად წერტილი ავიღოთ. X იყოს წერტილის ორდინატი მინუს Y. წერტილი მინუს 6. ორდინატი მინუს 6. და აპლიკატი 0. ასევე ავიღოთ L წერტილისთვის. X L წერტილისა მინუს 6 0. და შესაბამისად ასევე ვიპოვოთ სიმეტრიული აი ამ წერტილების და მიღებულ წერტილებზე ავაგოთ ართკუთხედი და ასევე შევავსოთ პრიზმამდე. დავაწყოთ ართკუთხედზე. რაღაც სიმაღლე მივცეთ, არ მიყვებოდეს დადებითი მიმართულებას, დიახ. და შეგვიძლია იგივე ჩვენი პრიზმა. აი ეს ჩვენი პრიზმა. იგივენაირად გავაფერადოთ და ასეთნაირად მივიღებთ, ესე იგი ღერძები და ბადე შეგვიძლია სიბრტყე და ღერძები დავმალოთ და ჩვენ გვექნება ასეთი ვარიანტი. ესე იგი ხიდი დაიკეცება და შეგვიძლია გავშალოთ. აგრეთ თქვა უნდა ზედმეტი აღნიშნებისგან რომ გავანთავისუფლოთ ჩვენ პირველ რიგში წერტილები უნდა დავმალოთ, ამიტომ მე დავალაგებ ამას ობიექტის ტიპის მიხედვით და აი წერტილებს მიყვები და სათითაოდ დავმალავ. აი ყველა წერტილი ასეთნაირად დაიმალება. რომელი წერტილებიც გვაქვს და სამალი შეგვიძლია ასეთნაირად დავმალოთ. აქ კიდე არ ჩანს დამატებით, აი კიდევ გვაქვს რაღაც წერტილები დამხმარე რაღაცები და შეიძლება ეს წერტილებიც ცალკე გამოვაჩინოთ და დავმალოთ. აი F-ი, F-სტრიხი, G. ასევე გვაქვს აქ სხვა წერტილებიც. ასევე ზოგიერთი მონაკვეთი და სამალია და ასევე აი შეიძლება აი ბოლო ოთხკუთხედები კარგად რო გამოსცეს, შეიძლება ამას შეუცვალოთ შრე. ესე აქ ჩვენ გვაქვს თავდაპირველი ოთხკუთხედი
აი ეს მოვნიშნოთ, მოდი. შევიდეთ თვისებებში, გადავიდეთ დეტალურში და შრე ავიღოთ 11. ასევე ბოლო ოთხკუთხედი. კარგად რო გამოვაჩინოთ ეს ოთხკუთხედი, შეიძლება აი ასე ვუჭოთ. ეს ბოლო ოთხკუთხედი Q2 თვისებებში შევიდეთ და აქაც შრე გავხადოთ 1. ახლა მე მგონი კარგად გამოჩნდება, როგორც კი დაედება. საკუთარი ფერი ექნება. რა უნდა მოაჯირებსაც შეიძლება იგივე შეფერილობა მივცეთ. ან შეიძლება გამოვიყენოთ ვიზუალური სტილის კოპირება, მოვნიშნოთ თავდაპირველი მონაკვეთი და მერე სათითაოდ შეიძლება აი ამ მონაკვეთებს დავაწყაპოთ. ასევე ზედმეტი აღნიშნები თუ გვაქვს სადმე შეიძლება მოვხვდოთ და მე მგონი ყველაფერი მზად გვაქვს. ესე ჩვენ მივიღეთ 7, რომლითაც შეიძლება ასეთი კონსტრუქცია აწყო. და იქნება გასაშლელი 5. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.